23 წლიდან ექიმებისა და ექთნების ანაზღაურების მინიმალური ზღვარი განსაზღვრება. Გადაწყვეტილება კერძო სექტორსაც ეხება. Საპილოტო რეჟიმში სახელმწიფო კლინიკებში ანაზღაურების ახალი სისტემა უკვე გაიტესტა. Დადგენილება მთავრობის ხმაზე დღეს დამტკიცდა. მანჩკაბელი ეს რეპორტაჟი. Ექთნების შემთხვევაში ეს არის დარიცხული 792 ლარი. Da, ექიმების შემთხვევაში დარიცხული 1260 ლარი. 2023 წლიდან ეს მედიკოსებისა და სამედიცინო პერსონალის მინიმალური, თუმცა არაფიქსირებული ანაზღაურება იქნება. Მთავრობის დადგენილება მიღებულია ექიმებისა და ექთნების ხელფასის ქვედაზღვარს ამიერიდან სახელმწიფო დაადგენს. Ჯანდაცვის მინისტრმა დღეს თქვა, რომ რესურსები კლინიკებში საპილოტო რეჟიმში გაიტესტა. Ამ მინიმალური ანაზღაურების გადახდის შესაძლებლობის გარანტი საყოველთაო ჯანდაცვა და სახელმწიფოს მიერ გადახდილი თანხებია. Ექიმების და ექთნების ყავს, რომლებიც სამწუხაროდ ძალიან დაბალ ანაზღაურებას იღებდნენ და ჩვენ რამდენიმე თვის განმავლობაში ამას საპილოტო პროექტადაც სახელმწიფო კლინიკებში ვამუშავებდით, ასევე მიდიოდა დაკვირვება პროცესზე. Ეს არის ხასუსვა მინიმალური ოდენობა და ეს არანაირად არ არის ხელფასის დაფიქსირება, რასაკვირველია ამაზე მაღალი ხელფასის განსაზღვრა შეუძლიათ. Შრომის მინიმალური საათობრივი ანაზღაურების პრაქტიკა 1 აგვისტოდან მოქმედებს სახელმწიფო დიდ კლინიკებში, თბილისის, ბათუმისა და რუხის რესპუბლიკურ საავადმყოფოებსა და ქუთაისის ჩხობაძის მრავალპროფილურ ცენტრში. Ერთ-ერთი პირველი, სადაც საპილოტო სისტემა დაინერგა, რესპუბლიკური კლინიკა იყო. Ივლისის თვიდან ნამდვილად დაიწყო ხელფასების მატება. Პირადად მე შეეხო მე როგორც ვიცი სამედიცინო მედპერსონალს, როგორც ექიმებს, ასევე ექთნებს. Ცვლილებებამდე რესპუბლიკურ საავადმყოფოში იყო რამდენიმე თვიანი დაკვირვება. Კლინიკის მენეჯმენტში ამბობენ, რომ შედეგად პერსონალის ანაზღაურება 30%-ით გაუმჯობესდა. Ხელფასების მატებასთან დაკავშირებით კლინიკა სრულად თავისი რესურსით ახერხებს ამ მომატებული ხელსახლფასო ფონდის გაზრდის გადახდას და ექიმები და ექთნები არიან კმაყოფილი ამ მიღებული შედეგით. Minimaluri ანაზღაურების დაწესების შემდეგ სახელფასო რეგულაცია მთელი ქვეყნის მასშტაბით შეეხება 9000 ექიმს და 8000-მდე ექთანს. Ბრძანება 1 იანვრიდან ამოქმედდება. Როგორც ჯანდაცვის სამინისტროში ამბობენ, ცვლილების დანერგვა საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში სტაციონარული კომპონენტით ჩართული ყველა კლინიკისთვის სავალდებულო იქნება. Ყველა კლინიკა, რომელიც საყოველთაო პროგრამაში არის ჩართული, ვალდებულია, რომ 1 იანვრიდან მინიმალური საათში 4.4 ლარი და 7 ლარი ექიმს და ექთანს შესაბამისად განუსაზღვროს ხელფასი. Ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ეს არის მინიმალური ხელფასი და იმ ექიმებს, რომელსაც აქამდე უფრო მაღალი ხელფასი ჰქონდათ, შეუძლიათ გაუზარდონ ან იგივე დაუტოვონ, თუმცა ამ დადგენილ ტარიფზე ნაკლების გადახდის უფლება კლინიკებს არ ექნებათ. Უწყებაში ამბობენ, რომ შრომითი ანაზღაურების მინიმალური ზღვრის დადგენის მიზნით ჯანდაცვის სამინისტრომ საერთაშორისო გამოცდილება შეისწავლა. Ასევე გაეცნო საქართველოში მოქმედ სხვადასხვა კერძო კლინიკებში არსებულ პრაქტიკას. გეგმის მიხედვით ანაზღაურების მინიმალურმა ზღვარმა მომდევნო წლებში ეტაპობრივად უნდა აიწიოს.